დღეს დუშეთში მიმდინარეობს პირველი სამუშაო შეხვედრა ამ პროექტის ფარგლებში. პროექტი ხორციელდება ევროსაბჭოსა და ევროკავშირის ერთობლივი პროექტი არის, რომელიც მიმართული არის ისტორიული ქალაქების ურბანული მემკვიდრეობის შენარჩუნებისა და მისი გამოყენების და მდგრადი ეკონომიკური განვითარებისათვის, აი ამ მიზნებისთვის. დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ვინაიდან შეკრებილი არის ადგილობრივი სამუშაო ჯგუფი, რომელიც დაკომპლექტებული არის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებისაგან, საზოგადოების წარმომადგენლებისაგან, მოსახლეობისაგან. დუშეთის ხელმძღვანელი პირები ხელმძღვანელობენ ამ სამუშაო შეხვედრას. სემინარის ფარგლებში უნდა შემუშავდეს და განხილულ იქნას ძირითადი ის მეთოდოლოგია, რომელიც შემოთავაზებული არის ევროსაბჭოს ექსპერტების მხრიდან და ადგილობრივ დონეზე უნდა დაიწყოს შემუშავება პირველი სახელმძღვანელო გეგმებისა, რომელშიაც იდენტიფიცირება მოხდება იმ საჭიროებების, რომელიც ქალაქს გააჩნია ურბანული მემკვიდრეობის რაკურსში და ზოგადად თვითონ ქალაქის მომავალი განვითარების პერსპექტივაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ამ პროექტის განვითარებაში, რადგანაც დღეს ჩატარდა პირველი შეხვედრა ადგილობრივ დაინტერესებულ მხარეთა ჯგუფის. ამ პროექტის სპეციფიკა მდგომარეობს სწორედ იმაში, რომ ყველა გადაწყვეტილება, რომელიც იქნება პროექტში მიღებული, ყველა ის შეთავაზება, რომელსაც პროექტი გადებს, იქნება მაქსიმალურად შეთანხმებული ადგილობრივ დაინტერესებულ მხარეებთან. ამაში გულისხმობა მოსახლეობას უპირველეს ყოვლისა, ბუნებრივია, ადგილობრივი პროფესიონალები იქნებიან ეს თუ ორგანიზაციები, კომპანიები და სხვა დაინტერესებული მხარეები. პროექტის სათაური გახლავთ თემების მიერ მართული ურბანული სტრატეგიები ისტორიულ ქალაქებში. ეს გახლავთ რეგიონული პროექტი, რომელიც საქართველოს გარდა კიდევ 4 ქვეყანაში ხორციელდება, ესენი არის სომხეთი, უკრაინა, მოლდოვა და ბელარუსია. და თითოეულ ქვეყანაში შერჩეული არის 2 საპილოტო ქალაქი, რომელიც ამ მეთოდოლოგიის დანერგვას შეეცდება შემდეგი 2 წლის განმავლობაში. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ პროექტის სოლობისას შედეგად მივიღებთ კულტურული მემკვიდრეობის განვითარების სტრატეგიას, ასე რომ დავთქვათ, საბაზო გეგმას და იმ სამოქმედო გეგმას, რომელიც გამოადგება მუნიციპალიტეტს შემდგომ პერიოდში, ეს იქნება მოკლევადიანი ჩარევებით, გრძელვადიანი ქმედებები, მომდევნო პერიოდში უკვე აი ამ პროექტების რეალიზაციას. დღეს ჩვენ გვაქვს პირველი შეხვედრა აღნიშნულ პროექტში, რომელიც პროექტი არის კომუსი. აბრევიატურა ითარგმნება ესე აბსტრაქტ კარგად, ეს არის თემების მიერ მართული ურბანული სტრატეგიების შემუშავება ისტორიულ ქალაქებში ადგილობრივი მოსახლეობის აქტიური მონაწილეობით. ეს არის ევროკავშირის და ევროსაბჭოს ერთობლივი პროექტი. დუშეთი ასევე ამ პროექტთან ერთად გახდა მსოფლიო ისტორიული ქალაქების ასოციაციის წევრი. დღეს გვაქვს ჩვენ სამუშაო ჯგუფის პირველი შეხვედრა. ადგილობრივ დონეზე შეიქმნა სამუშაო აქტიური ჯგუფი, მაგრამ დამატებით დღეს გვქონდა ჩვენ კიდევ ადგილობრივი მხარდამჭერთა ჯგუფს, ამ პროექტის მხარდამჭერთა ჯგუფს. შესაბამისად მოუწვიეთ დაინტერესებული პირები, დუშელი მოსახლეობა, ასე ვთქვათ, აქტიური მოსახლეობა, ვინც დიდი ინტერესი გამოიჩინა ხდება ამ პროექტის პრეზენტირება დღეს. და შესაბამისად დაკომპლექტდება ჯგუფი, ახლა გაგრძელდება მუშაობა პროცესი ჯგუფური პრინციპის თვალსაზრისით, სამუშაო ჯგუფებად დავიკვირდით, შესაბამისად გამოვკვეთავთ ადგილობრივ დონეზე პრობლემებს, ურბანული დაგეგმარების პრინციპებს, სტრატეგიებს, მეთოდოლოგიებს, გადაჭრის გზებზე ვიმსჯელებთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადოთ შეეძებდა დაცვის სააგენტოს. ვინაიდან ჩვენი თანამშრომლობა ძალიან მჭიდროა და მიხარია, რომ რაიონი ჭედურა და დუშეთის საპილოტო შეირჩა პროექტის ფარგლებში, სადაც კულტურული მემკვიდრეობის კუთხით ეს 2 რაიონი მართლაც საინტერესო და გამორჩეულია. და სწორედ შესაბამისად დღევანდელი შეხვედრაც ემსახურება კომუსის ამ პროექტის ფარგლებში
რა მიმართულებით რა პატავიჯები უნდა გადაიდგეს, ეს ფაზები და სტრატეგიები ძირითადად რომელიც სააგენტო შემუშავებულია ამ პროგრამის ფარგლებში ეუმა მუნიციპალიტეტმა დუშეთმა და ჭიათურამ უნდა გადამიხადოს მომავალში თუნდაც ურბანული დაგეგმარების კუთხით, სივრცილი დაგეგმარების კუთხით, ქალაქის განაშენების კუთხით, რით არის საინტერესო როგორ უნდა იყოს შენარჩუნებული ეს კულტურული მემკვიდრეობის სახით, ძველი არქიტექტურა როგორ უნდა ყოფდეს ამასთან ერთად ახალი ჩანაცვლებაც ეს საინტერესო თემებია, რომელსაც მართლა ჩვენ ხშირად ამ თემებზე ვჩეულობ, ვმუშაობ, ამასთან ერთად რა თქმა უნდა გასწრების უნდა სხვადასხვა ქვეყნებში, იმისათვის რომ შეგვარჩიოთ სხვა ქვეყნების გამოცდილება, თუნდაც ნორვეგიის გამოცდილება, რომელიც მართლა საინტერესო იყო ამ კუთხით და ეს არის მართლაც ძველი როგორ უნდა შევინარჩუნოთ, ძველი და ახალი არქიტექტურის ერთად სინთეზი. და მე ვფიქრობ, რომ მართლა საინტერესო გამოვა, რა თქმა უნდა, ყველაფერი ეს ფინანსურ ხარჯებასთან არის დაკავშირებული. გავითვალისწინებთ ეს არსებული მდგომარეობას და მემკვიდრეობის კუთხით არსებული საინტერესების საქმეების შენობები ეს ნებისმიერი სხვა რა. მე პირადად ავიღებ ჩემ ქალაქის მაგალითად ჩემთვის საინტერესოა ინდუსტრიული მემკვიდრეობის კუთხით, საბაგირო გზების მიმართულებით, მანქანებით, მაგრამ რა თქმა უნდა, მათ ჭირდება ფინანსური ხარჯება იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ და სწორედ ასეთმა მემკვიდრეობის ძეგლებმა უნდა განავითაროს და პოტენციალი უნდა მიცეს რაიონებს ტურისტული დაინტერესების კუთხით და თვითონ მოსახლეობის თვითონ სოციალ-ეკონომიკური კუთხითაც. და მე ვფიქრობ, რომ საინტერესო გამოვა საკმაოდ შრომატევადი იქნება, მაგრამ საბოლოო სახედ საინტერესო იქნება ჩვენი საზოგადოებისთვის. დღეს გვაქვს პირველი შეხვედრა, კონფერენცია, გაცნობა იმ პროექტის, რომელშიც რამდენჯერმე ქონდა საუბარი, დუშეთი როგორც საპილოტო ქალაქი, ეს არის კომუსის პროგრამა. რას ითვალისწინებს, რა სახის პროექტები უნდა გაკეთდეს, არის დაინტერესებული მოსახლეობა მოსული, არასამთავრობო ორგანიზაციები, მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, ასევე სტუმრად არიან ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი და ის ადამიანები, ვინც ანალოგიურ პროგრამაზე იწყებენ მუშაობას ჭიათურაში. სასიხარულო ორმაგათის რომ თვითონ ამ შენობაში პირველი კონფერენცია ახლად გახსნის შენობაში სწორედ დუშეთის მომავალ სტრატეგიულ განვითარების გეგმას ეხება. დღევანდელი შეხვედრა არის საწყისი. მე მინდა ვთქო დუშეთის მოსახლეობას, ვისაც აქვს სურვილი რომ აქტიურად ჩაერთოს ამ პროცესში, მობძადნენ. ჩვენი კარგია, აფე იქნება ოფისი, კომუსის პროგრამის ოფისი, ჩაერთონ, მოგვაწოდოთ თავისი მოსაზრებები, თუ როგორ ფიქრობენ ჩვენი ქალაქის, ჩვენი დუშეთის სამომავლო განვითარებას. ეს არის რეალური გადადგმული, რომელიც ახლო მომავალში სასიკეთო შედეგს გამოიღებს არა მარტო ქალაქის იესანის გაუმჯობესებაში და იმ ისტორიული ძეგლების შენარჩუნებაში, არამედ მოსახლეობის სოციალური და ეკონომიკური პირობების გაუმჯობესებისათვის. რადგან ჩვენ არ თვლით და არ ვფიქრობთ იმას, რომ მხოლოდ არგეს და კონსერვაცია გაკეთდეს ამ შენობებს უნდა მიეცეს და იმ აღდგენილ სახლებს თავისი დატვირთვა. ასე რომ იმედი გვაქვს, რომ ყველა დუშელი როგორ თან მიიტანს და უფრო აქტიურად ჩაერთვება აი ამ პროცესში.